ჩვენ ამ წუთისთვის რუსთაველის გამზირზე ვართ პარლამენტის წინ ვიმყოფებით. აქცია უკვე რამდენიმე საათია დაწყებულია და შეიძლება ითქვას, რომ აქ ხალხი ნელ-ნელა იკრიბება. ისინი რა თქმა უნდა, როგორც შენ ახსენე მაგდა, აპროტესტებენ არჩევნების შედეგებს, ამის შემდეგ უკვე საქართველოს კურსს ევროპისკენ, საქართველოს კურსის გადახვევას ევროპისკენ. ახლა კი რომ ვისაუბროთ თუ რა ხდება რუსთაველის გამზირზე, აქცია მიმდინარეობს სრულიად მშვიდობიანად, როგორც ხედავთ, აქ არანაირი დაპირისპირებას არ აქვს ადგილი. მშვიდობიანი აქციის მონაწილეები აპროტესტებენ და მშვიდობიანად ამბობენ თავიანთ სათქმელს. ჩვენ ახლა ვიმყოფებით 9 აპრილისა და რუსთაველის ქუჩის კვეთაზე. მე ჩემს ოპერატორს გიორგი გელაშვილს ვთხოვ, რომ შეძლებს დაგვარად გაჩვენოთ 9 აპრილის ქუჩა, სადაც საერთოდ არ შეინიშნება საპოლიციო დაჯგუფებები სხვა დღეებისგან განსხვავებით. აქ მოგეხსენებათ, თითქმის ყოველ დღე იყო საპოლიციო დაჯგუფებები, თუმცა დღეს აქ არ არის ქვეითი საპოლიციო დაჯგუფებები, თუმცა უკან რამდენიმე საპოლიციო მანქანა ჩანს პარლამენტთან და შეიძლება რამდენიმე საათში მათ ასევე ქვეითი პოლიციელებიც ჩააყენონ 9 აპრილის ქუჩაზე, ასევე რა თქმა უნდა ჭიჭინაძის ქუჩაც ყურად საღებია, სადაც ზუსტად იგივე სიტუაციაა, როგორიც 9 აპრილის ქუჩაზე. მე შევეცდები, რომ თავისუფლების მოედნის მხარეც გაჩვენოთ, გიორგის ვთხოვ. თავისუფლების მოედნის მხარე აღსანიშნავია, რომ გახსნილია, აქ გუშინდელი დღისგან განსხვავებით არ შეინიშნება წყლის ჭაულის მანქანა და არც განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის წარმომადგენლები, ეგრეთ წოდებული სპეცრაზმელები. მე მინდა რომ მოგასმენინოთ აქციაზე მყოფი ხალხის კომენტარები, მშვიდობიანი დემონსტრანტების პოზიცია. უკვე ძალიან თვალშისაცემ კრიზისში არის ქვეყანა შესული. მოსახლეობის დიდი ნაწილი დგას აქ ყოველ დღე და ითხოვს ხელახალ არჩევნებს. მოსახლეობის ასევე დიდი ნაწილი ზის სახლში და ამ ხალხს გესლავს კლავიატურები. საინტერესო ისაა, რომ ეს ხალხი ერთმანეთის ოჯახის წევრებია ხშირად, ბიძაშვილები, მშობლები, ძოლები, ქმრები და ასე შემდეგ. რაც იწვევს კრიზისს. ამ დღეში ვართ ამ წუთის. რა გამოსავალს ვიპოვეთ ქართველები, ზუსტად არ ვიცი, მაგრამ თუ გამოსავალს ვერ ვიპოვებთ, მხოლოდ მტერი მოიგებს ამით. მე იმედი მაქვს, რომ გვეყოფა მაგის გონიერება, რომ გამოსავალი ვიპოვოთ მშვიდობიან. ჩემი აზრით ეს გამოსავალია ახალი არჩევნების დანიშნა. მე როგორც ხელოვანის და საქართველოს ისტორიის მოყვარული ვცდილობ ჩემი ხელოვნების ცოდნა და საქართველოს ისტორიის სიყვარული შევარწმო და გავაცოცხლო და მე მინდა ვთქვა, რომ ეს ხელისუფლება არ არის ქართული კულტურის და ქართული იდენტობის დამცველი. ჩვენი იდენტობა არის დაკავშირებული ჭიპით ევროპასთან და იმისგან ჩამოცილება არის ჩვენი ქართული ხელოვნების და კულტურის დაკნინება, იმიტომ რომ ისე ევროპული დაფინანსებით ხდება ძალიან ბევრი ტაძრების რეკონსტრუქცია, ძალიან ბევრი ხელოვნების დაფინანსება. მე კაპიკი არ მიმიღია, არავისგან ფული მე არ მაქვს მიღებული, არც ავიღებ, რომ შემომთავაზონ ამე ვიღაცისთვის საქმე რომ გავაკეთო. მე ჩემი სიყვარულით გამოვდივარ და ვიბრძვი იმ მომავლისთვის, რაც მგონია რომ საქართველოს ისტორიას და წარსულს დაუბრუნდება და დაუკავშირდება. არ არის სიძულვილი და ბოღმა და გაჯავრება საქართველოს სიყვარული, არის პირიქით სიყვარულით და გაცოცხლებით და რეკონსტრუქციით და იმ ძველი დავიწყებულის გახსენებით შეიძლება მარტო ჩვენი კულტურის დაბრუნება. საქართველოს არჩევნები გაყალბდა და ის ყველამ ძალიან კარგად ვიცით. ჩვენი ძირითადი ერთადერთი უფლება არის ხმის უფლება და ეს უფლება წაგვართვეს და მიუმერთა იმ საზოგადოებას, რომელიც ფიქრობს, რომ ქართულმა ოცნებამ ლეგიტიმურად გაიმარჯვა ამ არჩევნებში. რა დაშავდება კიდევ ერთხელ რომ ჩატარდეს არჩევნები და თავიდან გამჭვირვალედ ყველანაირი დაძაბულობის მოსყიდვის და გაყალბების გარეშე დაიდოს ის შედეგები, რაც რეალურად არის ქართული საზოგადოების აზრი. აპროტესტებ ამ სისტემას და ამ სახელმწიფოს, რომელმაც ერთადერთი პატარა შანსი, რომელიც ამდენი ისტორიული წვალების მერე მოგვეცა და ამ ხალხს, რომელიც ესეთი ჭირნახულია და ესეთი დაღლილია, ხო? რაღაც ერთი შანსი მოგვეცა, რომ ამ
საშინელი ჰაგეოგრაფიის და მოწამეთყოფნის ლუპიდან გამოვსულიყავით და ამის საშუალებაც რო არ მოგწეს და კიდევ რო იმავე სიტუაციაში დაგვტოვეს ამას და რა თქმა უნდა პოლიციურ ძალადობას და პოლიტპატიმრებს და ამ საშინელ უსამართლობას, რომელიც არ არის შეთავსებადი მშვიდობასთან, ანუ საერთოდ უსამართლობის პირობებში ვერასდროს ვერ იქნება მშვიდობა. ეს არ არის მშვიდობა, რასაც ახლა ვხედავ. ძალიან მარტივი მოთხოვნა გვაქვს, უბრალოდ გვინდა რომ ჩვენი ქვეყანა იყოს განვითარებული და ცივილიზებული სამყაროს ნაწილი. ჩვენ გვინდა გვყავდეს ისეთი მთავრობა, რომელიც ასახავს ხალხის სურვილს, გვინდა დამოუკიდებელი სასამართლო, პოლიცია, რომელიც ხალხს იცავს. არ გვინდა რომ ადამიანებს უსაფუძვლოდ დაკავებდნენ და დაკავების შემდეგ მათ აწამებდნენ და ძარცვავდნენ. არ გვინდა რომ ყოველ დღე მთავრობა ინიცირებდეს რეპრესიულ კანონებს, ისეთი როგორიცაა ცენზურის კანონი, რომელსაც შეეხება ჩემი პლაკატი. და მე პირადად ოპტიმისტურად ვარ განწყობილი, რადგან ამ ბოლო პერიოდში იმდენად ბრუტალური, აბსურდული და გაუგონარი ხდება სისტემა, რომ ეს ყველაფერი ასახავს მათი დასასრულის დასაწყისს. და უერთდები საერთო მოთხოვნას, ვითხოვ დაკავებულ გათავისუფლებას და ხელახალ არჩევნებს. ძალა ერთობაშია და იმედია რომ საქართველოს გაუყვება ისევ თავის ისტორიულ არჩევანს ევროპულ დემოკრატიულ გზას. როგორც მოგეხსენებათ, გუშინ საქართველოს პარლამენტში ერთ კანდიდატიან საპრეზიდენტო არჩევნებში 224 ხმოსნის ხმით აირჩიეს მიხეილ ყაველაშვილი, რომელიც როგორც მოგეხსენებათ, იყო ყოფილი ფეხბურთელი და გუშინდელი დღიდან მოყოლებული აქცია და პროტესტი მიმდინარეობს პერფორმანსით. აი ახლა ხედავთ, ალბათ დღესაც გრძელდება აქ აქციის მონაწილეები მოსული არიან ბურთით და ისინი თამაშობენ ბურთს, სწორედ ასე პროტესტებენ და სწორედ ასე ამბობენ თავიანთ სათქმელს, რომ მათ არ სურთ ფეხბურთელი პრეზიდენტად და ისინი ჩვენთან საუბრისას ასევე ამბობენ, რომ საქართველოს მომავალი პრეზიდენტი იქნება უდიპლომო და არ სურთ მათ, რომ საქართველოს პრეზიდენტი რა თქმა უნდა იყოს უდიპლომო. მე ახლა შევეცდები, რომ თავისუფლების მოედნის მხარე გაჩვენოთ ისევ, საიდანაც ხალხი ნელ-ნელა უფრო იწყებს მოსვლას, მიუხედავად ძალიან დაბალი ტემპერატურისა. რუსთაველის გამზირზე მაინც მოდის ხალხი საკანონმდებლო ორგანოსთან და აგრძელებენ პროტესტს. პროტესტი უკვე გრძელდება ზედიზედ მე-18 დღეა და არ ჩერდება ხალხის ნაკადი. გუშინდელ დღესთან განსხვავებით დღეს ნაძვის ხეს არ იცავს ჯებირები და არ იცავს პოლიციელები. აი ახლა შეგვიძლია ნაძვის ხის მხარეც გაჩვენოთ. როგორც მოგეხსენებათ, თბილისის მერის კახი კალაძის განცხადებით გუშინ უნდა ანთებულიყო თბილისის ნაძვის ხე საზეიმოდ, თუმცა საღამოს კახი კალაძემ განაცხადა, რომ ისინი ნაძვის ხეს არ აანთებდნენ და გადაიდებოდა ნაძვის ხის ანთება. მე ასევე გეტყვით, რომ პროტესტი და სხვადასხვა დემონსტრაცია და მარშები თბილისის მასშტაბით ყოველ დღე მიმდინარეობს, როგორც ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში, დღესაც რამდენიმე მარში იყო, გეტყვით რამდენიმე მათგანს 4 საათზე ხელოვანების მარში იყო, ასევე ქართველი ფანების მსვლელობაც. თქვენ რამდენიმე წუთის წინ იხილეთ ვეტერინარებისა და ცხოველთა მოყვარულების მარში ჩვენს ეთერში. ჩვენ ვრჩებით რუსთაველის გამზირზე. აქ სიტუაცია არის სრულიად მშვიდობიანი, არც საპოლიციო დაჯგუფებებია და არც განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის წარმომადგენლები. ხალხი მშვიდობიანად აპროტესტებს და მშვიდობიანად ამბობს თავიანთ სათქმელს.